Демократиული ჩართულობის ცენტრში საზოგადოება 19 აპრილის პრეზენტაცია გაიმართა. Ორგანიზაციის წევრების ინფორმაციით, სოციალური ქსელის მეშვეობით ისინი მეგობრების დამატებას რეგიონებში გეგმავენ და ამ მიზნით საქართველოს ყველა კუთხეს ეწვევიან. Მათთვის ოქტომბრის არჩევნების შემდეგ ხელისუფლების რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესება მიუღებელია და ისინი ნაციონალური მოძრაობის მიერ დაანონსებულ 19 აპრილის აქციაზე მისვლას გეგმავენ. Საზოგადოება 19 აპრილის წარმომადგენლების განცხადებით ამ ეტაპზე ჯგუფს 850 ფეისბუქელი მეგობარი ჰყავს. Ვაპირებთ, რომ სადაც ხელი მიგვიწვდება, ესე იგი რეგიონებში მოვინახულოთ ჩვენი თანამოაზრეები, რა თქმა უნდა გავაცნოთ უკეთესად ჩვენი გეგმები და იდეები, ასე ვთქვათ, და ვაპირებთ ყველანი ერთად მე საბოლოოდ შევერთეთ ამ 19 აპრილის დაგეგმილ აქციას.